ვიდეოში მოისმენთ რამდენიმე უცნაურ და რეალურ ფაქტს, რაც ფილოსოფიური განსჯის გონებაზე დაგაყენებთ. Adolf Hitleri Napoleonis დაბადებიდან 129 წლის შემდეგ დაიბადა. Germanis ლიდერი გახდა Napoleonis ხელისუფლებაში მოსვლიდან 129 წლის შემდეგ. Რუსეთში შეიჭრა Napoleonis რუსეთზე თავდასხმიდან 129 წლის შემდეგ და დამარცხდა Napoleonis მარცხიდან 129 წლის შემდეგ. Ერთმა ამერიკელმა გოგონამ, რომელსაც სიყვარულში არ გაუმართლა, თავი მოიკლა. Მისმა ძმამ დაიფიცა, რომ სიცოცხლის გამო ასალმებდა ჰენრი ზიგლერს, კაც, რომლის გამოც მოისწრაფა მისმა დამ სიცოცხლე. ასეც მოიქცა. დაელოდა, როდის გამოვიდოდა ზიგლენდი შინიდან და ესროლა, მაგრამ ააცილა, ტყვია სახლის წინ მდგომ ხეს მოხვდა და ხის მერქანში გაიჭედა. გავიდა რამდენიმე წელი, ჰენრი ზიგლენდმა ამ ხის ამოძირკვა გადაწყვიტა, რომელმაც ერთ დღეს სიკვდილს გადაარჩინა. ხე ძალიან დიდი იყო და ამიტომ დინამიტი გამოიყენა. გაისმა აფეთქების ხმა. ხე ნაფოტებად დაიშალა და მოშორებით მდგარი ზიგლენდი მოცელილი დაეცა. ტყვიამ, რომელმაც რამდენიმე წლის წინ დაინდო, აფეთქებისას თავი გამოინთავისუფლა და საბოლოოდ მაინც მოხვდა წლების წინანდელ სამიზნეს. ედგარ ალან პოს ერთ-ერთ მოთხრობაში აღწერილია საზღვაო ხომალდის დაღუპვა, რა დროსაც 4 ადამიანი გადარჩება ცოცხალი. ისინი დიდხანს დაცურავდნენ ოკეანეში მიჭმანდ უსმელები და საბოლოოდ შიმშილისგან გონგადასულებმა ყველაზე ახალგაზრდა თანამგზავრი რიჩარდ პარკერი შეჭამეს. მოთხრობის გამოქვეყნებიდან რამდენიმე წლის შემდეგ ღია ზღვაში იპოვეს ნავი, რომელშიც სამი მგზავრი იჯდა. ესენი იყვნენ ადამიანები, რომლებიც ხომალდის კატასტროფას გადარჩენოდნენ. გამოირკვა, რომ თავდაპირველად ისინი 4 ყოფილან, მაგრამ ხანგრძლივი შიმშილისგან ჭკუა დაკარგულებს მეოთხე შეეჭამათ, რომელსაც სახელად რიჩარდ პარკერი ერქვა. მოგეწონათ ვიდეო, გთხოვთ, გამოიწეროთ არხი.